დღეს მე შევეცდები გავიხსენო ბავშვობა და მოვსინჯო პარკური ისევ. შეგახსენებთ, რომ ჩემი წონის და მიუხედავად ბექფლიპის გაკეთება დღემდე მახსოვს. Fuck. მაგრამ სხვა დანარჩენი რასაც ბავშვობაში ვაკეთებდი, აღარაფერი. კაი იყო? ამიტომ ახლა შერეკილები დამეხმარებიან ვისწავლო სამი სხვადასხვა ილეთი სწორად. ხოლო ვიდეოს ბოლოში კი თავად შემაფასებენ როგორ გავართვი თავი. ამისათვის კი სულ რაღაც ერთი საათი მაქვს დრო. რამე მასწავლე, შენ რას ფიქრობ? ნინძები რას უნდა აკეთებდნენ? ნინძები იდეაში რას აკეთებენ ყველაზე მნიშვნელოვანს რა? გაღწიან და გადაადგილების ხელოვნება აქვთ ძალიან მაგარი რა. მაგით დავიწყოთ ჯობს რა, რომ მოდი ავიღოთ რაღაც კუბი, აი ეს წითელი. არ მინდა იქ. ძალიან იზია რა. თან ამ ილეთს ეხლა რაც დაგიხსნი, ქვია სპიდი. სპიდი? სპიდი. სპიდი, მე ვარ ქართული სპიდი. მორბი ხარ? აუ, ფეხებს. აა, ესა, ვექტორში რო აკეთებენ. ზუსტად. მოდი ვნახოთ მიშო რას მასწავლის და სპიდსაც მალევე დავუბრუნდეთ. წინას გასწავლი ვაფშე. ოკეი. წინას ტექნიკა ძალიან იზია რა. ორზე უხტები, ხელებს იქნევ ზემოდან, მიდიხარ, კრავ. აი ესე რა მარტივი ასახსნელი ყოფილა მეგობრებო, წინ მიდიხარ, ეს უცებ ხტები და წკაპ. ჩემი პრობლემა შენ იცი, გაქვს ნანახი ჩემი წინასწარ. სწრაფად ვერ ვაკეთებ. მოქაჩე რა უფრო. რო მოქაჩე. ახლოს ხარ ხო? რა. ეს გავაკეთო? ნახე. ეს ფეხი ხო ამოგაქვს პირველი. მეორე დაახლოებით ამ ფეხსა და ხელს შორის ძვრება მარცხენა ფეხი რა. ამოვიდა. ამოსვლის მერე არ ტყავ ამას რა. აა, всё. კაია, მაგრამ ნახე. წარმოიდგინე, შენ აქ რომ მოდიხარ, აქ ჩერდები და მერე აკეთებ. არა, ეს არის ნახტომში რა. ჩათვალე რომ ჯერ უბრალოდ უნდა გადაახტე. ხო. შუაში აკეთებ მერე ამ მოძრაობას. ნახე ახლა ხალხო მაინც რო იცოდეთ. რაღაცეებს კი ვაკეთებ. ოღონდ ვაკეთებ ცოტა უფრო დრეკადი რაღაცეები და მინდა რომ ყელზე ვაკეთებდე. აბა პირველივე ცდაზე თუ დავსვი. რა რაღა გინდა? რაღაც წინასწარ გინდა. მეგობრებო, ერთადერთი აი რას ვერ ვკრავ გრუპას. ხო, აი ამაში ხარ რა. აი ესე ვაკეთებ. გააკეთე რა. აი ესე ვაკეთებ. კი, ბუქთი გააკეთე. ეგ არის. ხო, ეგა, ეგა. ყველაზე მარტივი რაღაცები რაც მეგონა რომ იქნებოდა. მაგრამ ეგ ესაა იდეაში რაც გააკეთე, ოღონდ ამას ჭირდება წონასწორობის შენარჩუნება მერე რა. ბიჭო, მაგარი პიზდეცი. მიდი, ფეხები არა გერიოს მე და გაიქეცი პროსტო. ხო, მაგრამ ეხა ფეხის გაკვრა და გავიწყდე. ხო. ანუ ეხა ხო გიჭერ, იმიტომ რომ იმ დონეზე ეყრდნობი, რომ ამას აყირავებ რა. ეს ისე უნდა ქნა, რომ აი თითქოს ხო, მივხვდი. აი უნდა შეეხო, არ უნდა დაეყრდნო რა. ხრებში არ ტყავ. ხო. აი ნახე, ამას რო იქნებ ტექნიკა უფრო მარტივია რა. ეხა კლასიკურის გარეთ გაკეთებას ეს ტექნიკა ჯობს. ხო. იმიტომ რომ ამაში რო იქნევ ხრებითა გაქვს და აი აქ ტყავ და ეგრევე ამოგდის. ასე? აი განახე. მიდი ხო, ერთი განახე. იქნებ არაკომპეტენტური ხარ. არა, კომპეტენტური ყოფილხარ. ხო, შენ რაღაცები გცოდნია. ამაში არ გაქვს რა, სწორზე. ასე, პიზდეცია ტო. იმ ტექნიკით ჩვევი? ჩვეულებრივ, არ ვიცი, ჯერ ჩემი ტექნიკით გავაკეთებ. შენი, ხო, ჯობს. როგორც ვაკეთებ. იქნებ ვაფშე ასე გავაკეთებ. ცოტა კიდე შეირბინე. სიჩქარე? ხო, აი ნახე, ძალიან ნელა მირბიხარ რა, ვაფშე არ აძლევ ინერციას. იქნებ გავფრინდე ეგრე მერე. ბიჭო, ფეხი ნახე. ფეხის ის მავიწყდა. ნახე, იცი? ერთ ჰაკს გასწავლი რა. ხო. აქ რო ახვალ, ეს ფეხი მოხრილი აიტანე, გაშლილი არ აიტანო რა. და მოხრილი რო აიტანე, მერე გაარტყი რა, აი მოხარე გაარტყი. აი ეგა. ეგა, ოღონდ ენერგიულად გაარტყი. რესკად არ არტყავ რა. всё, ოკეი. ეხა ვაფშე არ იყო გარტყი. პირველივე ჩელენჯზე ასე ცუდად თუ ვარ, სხვებზე რა მომივა. აგე ჩვენი ძმა აკეთებს. აი ეხა იზა უეჭველი, აი ამ ცდაზე გამოგივა, აი ნახე. ჩათვალე რომ აი იქ დგას, რავი, ვინმე ვინც არ გევასება რა და სიფასში უნდა დაარტყა რა. მე ძალიან პაციფისტი ვარ. აი არავინ არაა ისეთ რომ. არა კი არის ერთი ნაბოზა. ხო და აი ეგ გიდგას იქ და მიეცი. დაარტყა ეგა. ეგა. ხო იყო მიშო სპიდი. უბა. ეგ ჩემი სპიდი. იზია ძალიან. პროსტა ერთი უნდა გავაკეთო ის. შენ რომ მითხარი. იმ ტექნიკით? ხო. ძალიან იზი არის. აი მაგას იმენად დაჟე ნაბიჯშიც იმას, რომ ეხა აი ერთ ნაბიჯში წინა სალტოს კლასიკურს კარგად ვერ ვიზამ. რაღაც მახინჯობას ვიწყებ. აი ეხა ნახე იმ ტექნიკით. ო რა ადვილია მიშო. ანუ ო, პროსტო აქედან აი აქ რანაირად მოიკიდე. ასე გავაკეთე? იმენა ესეთი რაღაცეები. ამაში რო აიტან, ამაზე აღარ იქიდებ რა, ანუ უკან იქიდებ ამ ეებზე. აა, რა დობე ამას. აქედან ესეთი რაღაცნაირი. აიტან, ამაში რო აჩერებ უკვე ამას აწევ რა. ხო აი ამებს რა. აა, გასაგებია. არა. ნახე, ეხა ძალიან მაინც გაშლილი. აქედან დაიწყე, აქედან არ დაიწყე. იდეაში მაგას იწყებ აი აქედან რა, მხრების წიგან. კიდე რა გავაკეთე? რა გავაკეთე მუშა? ეს გამოგიყენე რა იმენა ბოლო დონეზე. აი, აიო, ისე უთხარი თითქოს წინა სამიც და არ ვცდილობდი მაგის გაკეთებას, რა. არა, იცი რომ ვახ. არ ყოფილა მარტივი. რამე უნდა შევცვალოთ. შევცვალოთ? არ გამოგვიდის. ცალი ფეხით. ცალი ფეხით ვებსტერი? ხო. წერზე როგორ მიდიხარ, იცი? იგივე წინა არის ტექნიკურად. ამის გაჭიმვა ხელების, ამ ფეხის აქნევა და ამ ფეხის გაჭიმვა რო აგაგდოს. იყოს ერთად, სამივე. ეს? ხო. უ, კიდეც. აი უნდა იყოს როგორი რაღაცა, ისე ნახე. პამ. მე მანახე აბა ერთი პროსტა რო ა და ჩაარტყი? ბიჭო, რა რდვილად აკეთებდი, ვერ მიმეშლება. მოდი დავიკიდოთ. წინასწარ რომ მასწავლე ძალიან დიდი მადლობა. ამითაც კმაყოფილი ვარ. კარგია, ნახე ზედმეტი ყოველთვის კარგია. ხო, ზედმეტი უკვე ორამე ორმაგიც შეიძლება. იქ არ არ მომეწონა, მაგრამ კმაყოფილი ვარ. კი. მიშონ ყველაფერი ცადა, ყველაფერი გამანდო, რაც კი შეიძლება რომ გაინდო. ცუდი მოსწავლე ვარ, მაგრამ რაღაცნაირად გამონდო. შემდეგი. რაღაცას აკეთებენ, ნახე, ნახე. ვახ, თავი ხია. ეს არის ჩვენი შემდეგი მასწავლებელი. მე თქვენთან მისიით მოვედი, მეგობარო. თქვენ რამე უნდა მასწავლოთ. Side flip-ი? Side flip-ი ძალიან, აი, ამას ველოდებოდი ძალიან დიდი ხანი, ვიღაცა Side flip-ი გინდა რაღაც არაბული. შესვლა იცი? პირველი სტეპი რაც არის, შესვლა არა. გამოფანებით ხო ვაკეთებთ ადგილიდან, ეხლა რთულია აი ასე. პირველი სტეპი რაც არის, არის სწორი შესვლა, ანუ კარგად რო ავხტეთ სიმაღლეში და ინერციაც კარგი გვაქვს ეს. ხო ვაკეთებთ ამას და ბოლო ორი ნაბიჯი თითქმის ერთდროულად, მაგრამ არც ერთდროულად, ანუ ესეთი რაღაც უნდა ვუქნა. შეხტომის პონტი უნდა პატარა. ხო? კარგია. ამ შეხტომას ეხლა ვუმატებთ რას? შენ გაქვს მარჯვნივ? ხო. შესაბამისად. მიდი გააკეთე შენ როგორც აკეთებ. ესე ხო ადიხარ? ეს ხელი აქ მიდის, ეს ხელი დაბლა მოდის. ამაზე თავით იყურები უკვე ეს თავიც მიდის. ხო, ძალიან კაია, ძალიან კაია, ძალიან კაია. შეგვიძლია ვცადოთ? დედა როგორ გააკეთა? როგორ აკეთებენ იცი ესენი? აი თითქოს ადამიანი უნდა აკეთებდეს, ეს ნორმაა რა. გვერდები ძალიან გვერდულად, კი ბატონო, კაია. პროსტა ფეხები ცოტა წინ რა, გვერდულად რო უძახარ ძალიან შეიძლება უკანაში გადაგიტანოს აქ. რეალი მინდა. კაია. კარგია, კარგია. კარგი, მოდი ვცადოთ რა, პროსტა არაბული ამის გარეშე და მერე უკვე ამაზეც გადავიდეთ ისე რომ აი ესე უნდა გავაკეთოთ მერე. კარგია. რაღაცა არაბული იყო. მაგრამ არაბული იყო იმენა კარგად. ხო, ნელა ტრიალი იყო უბრალოდ მაგისთვის გვჭირდება რა. აქ რომ მოხვალ, ძგაპ ძგაპ. ერთდროულად და გაყევი ფეხებს რა. ფეხებსაც და ხელებსაც რომ გაყვები, მერე უკვე კარგად წახვალ. კარგია, აბა რა. გამოვიდა. მარტივია ძალიან, არაბული არის ჩემი საყვარელი სალტო, იმიტომ რომ ყველაზე მარტივია. უფ. ძალიან კარგია. ახლა ის უკვე გაფიქრებს, რომ ამას არ უნდა დაეჯახო. ამას გადავახტე? ხო. დავაი. სიმაღლე რა, სიმაღლეს ვისწავლე ესე. დედა რამ ხელაზე ცდება. არა, რატო შეგე გადასარჩენი არაფერი არ იყო, მაგრამ არა, სახით რო არ დავასყიდე ეს დავუხვედრე. დედა გაზანზარდა, შენობა გაზანზარდა. აი აქ შეგეშინდა, აქ დაგინახე რომ იმენა რატომღაც შეანელე. იო. შუბლით შევეხე. კი ბატონო. აი დავტოვე აგერ. ნაკვალევით შენ. ახლა კი დროა ბიჭებს ვაჩვენო რა ვისწავლე და აქამდე რა ვიცოდი. ველოდები თქვენ შეფასებებს ასევე კომენტარებში. ო, აი შედარება. ნახე რა კარგი იყო. მადლობა. გულო? კაი იყო თუ ცუდი? კაი იყო თუ ცუდი? კაი იყო თუ ცუდი? კაი. კარგი იყო ძალიან. აი სამი კი მაქვს, ხო უნდა გავაკეთო შემდეგი. არა, არ მეტყოლა დაღლილობის არაფერი. არა, ჭორი. არც უფლიანია. არა, ჭორი. არა, ეს მტირი ვარ უბრალოდ. უკანა სალტო. გამოცდას ვაბარებ ახლა. ოპა, არა, მოი. ძალიან კარგი არის, ძალიან კარგი. მადლობა, ოფლიანი მაქვს, ხელები ვერ ჩამოგართვათ. ძალიან კარგი იყო. ყველაზე კარგი იყო, რაც შეიძლება ყოფილიყო. მადლობთ. ძალიან კაი იყო მართლა. მიშოს როგორ მიშოს ყველაზე ნეტად ვხარ. არ შემარცხვინო ეხა side flip მამა აქ მე ვარ. სადაც წინა გავაკეთე, ახლა side flip-ით ვერ გავაკეთე მართლა. აჰა, მშვენიერი. ვაუ, ვაუ, ნამდვილად ეროვნული. კარგი მოსწავლეა შენი? მიხარია, ერთ საათში ზუსტად ჩავეტიე და ვისწავლე ძალიან ადვილად ახალი ილეთები. მადლობა შერეკილებს, გამოიწერეთ მათი არხი, ჩემი არხიც, ვიდეო დაალაიქეთ და თუ გინდათ მსგავსი კონტენტი გავაგრძელო, აუცილებლად დიაქტიურეთ მეგობრებო. კარგად იყავით..